მოგესალმებით მეგობრებო. Ძალიან ძიმე პერიოდი გვიდგას საქართველოში და ზოგადად მსოფლიოში, მაგრამ ვფიქრობ, რომ მოგესალმებით მეგობრებო. ვფიქრობ, რომ ძალიან ძიმე პერიოდი უდგას საქართველოს და ზოგადად მსოფლიოს, მაგრამ ეს პერიოდიც გადაივლის და ჩვენ კიდევ შევხვდებით უფრო მშვენიერ და ნათელ გარემოში. ქრისტიანული ცხოვრების წესი ადამიანისთვის და ზოგადად სახელმწიფოებრივი ცნობიერება ერთმანეთთან დაკავშირებული, ვფიქრობ, გადაგვარჩენს. ანუ ჩემი live chart-ის მთავარი мотиваცია არის, რომ ერთმანეთს გავუზიაროთ ის აზრები და ზოგადად ის სულიერი მისწრაფებები, ტკივილები, ცნობიერება, რაც შესაძლოა გამოცდილების სახით ბევრისთვის სასარგებლო აღმოჩნდეს. ერთ-ერთი უმთავრესი პრობლემა დღევანდელ დღეს საქართველოში კონკრეტულად, რაც ფართო მასშტაბით უკვე გავრცელდა, ეს არის ეკლესიის დამოკიდებულება პრობლემებთან დაკავშირებით. ეკლესიაში გულისხმობ ამ შემთხვევაში საქართველოს საპატრიარქოს და სინოდურ გადაწყვეტილებებს, რამაც ბევრი სახშფოთება გამოიწვია. შესაძლოა ეს ვინმესთვის მართლაც კრიტიკის ობიექტი იყოს, იმიტომ რომ ადამიანის სიცოცხლესთან თამაში არ შეიძლება, მაგრამ ამასაც ორი მხარე აქვს. ერთი, რომ მათ სწამთ იმის, რასაც ფიქრობენ და ამბობენ, რამდენად მართებულია ეს სარწმუნოება მათი მხრიდან, როდესაც დიდი შფოთი არის ქვეყანაში და არ შეიძლება სიცოცხლეს ეთამაშო. მე ვფიქრობ, ეს გამოწვეული არის იქიდან გამომდინარე, რომ სიკვდილიანობა ნაკლებია საქართველოს რეალობაში, ასე იყო სხვა ქვეყნებში და სკეპტიკურად უყურებდნენ სხვებიც. ამიტომაც ეს ადამიანები ვერ ხვდებიან რა სავალალო შედეგამდე მივიდეს ჩვენი ყოფა ცხოვრება. და მე ვფიქრობ, ყველა ადამიანი, ყველა სასულიერო პირი, ჩვენ ნებისმიერი ჩვენთაგანი მაქსიმალურად უნდა მოვუწოდებდეთ მათ სწორი და საღი აზროვნებისკენ. ერთ-ერთი უმთავრესი პრობლემა მართლმადიდებელი ქრისტიანისთვის, მეტად რა ეკლესიაში მისულისთვის, არის მღვდელმსახურთა, როგორც აი ეკლესიის ცოცხალ წარმომადგენელთა სულიერი და ემოციური აღქმა. ანუ დღევანდელობამ ნათლად დაგვანახა, რომ ცალკეულ დამთავართ ეკლესიათა მოქმედება ძალიან ღირსეულია. მე ვგულისხმობ მსოფლიო, ასე ვთქვათ, ეკლესიის წარმომადგენლებს, საპატრიარქოებს, ბულგარეთის, იერუსალიმის, ამ შემთხვევაში ათონისთვის გადაწყვეტილებას კონკრეტულად, მათი დამოკიდებულება, ეს არის ხალხზე ზრუნვა და სიყვარული. მთელი ეკლესიის მოწოდებაც, ეს არის ადამიანის, ესე ვთქვათ, სულიერი და სხეულებრივი გადარჩენა. როდესაც ჩვენ ვფიქრობთ, რომ ადამიანები სხეულებრივად ავადდებიან და ავადმყოფობენ, ჩვენ მაქსიმალურად ვურჩევთ მათ, რომ მივიდნენ ექიმთან, დარჩნენ სახლში, იზრუნონ საკუთარ, ესე ვთქვათ, სულიერ და სხეულებრივ ჯანმრთელობაზე და მერე დაბრუნდნენ ეკლესიაში. თუმცა დღევანდელი ესკლესია სულ სხვაგვარ, ესე ვთქვათ, ფორმულირებას გვთავაზობს, რომ იარეთ ეკლესიაში და არაფერი არ დაგემართებათ, არავის არაფერი არ მოუვას. ეს არ არის სიმართლე. იმიტომ რომ ნებისმიერი ადამიანი შესაძლოა დასნეულდეს, ნებისმიერი ადამიანი შესაძლოა სიკვდილის პირას აღმოჩნდეს. ჩვენ გვახსოვთ იგივე მაცხოვრის, ესე ვთქვათ, ცხოვრებიდან, როდესაც უფალი საქადაგებლად დადიოდა, გახსოვთ, ფარისევლებმა მოინდომეს მისი მოკვლა. მაგრამ მაცხოვარი განერიდა, კი არ შეეშინდა და იმიტომ დაიმალა. განერიდა და მარტო აღმოჩნდა, იმიტომ რომ არ იყო ჟამი და დრო აღსრულებისა, რომ ის, ასე ვთქვათ, გარდაცვლილიყო და გასულიყო ამ ქვეყნიდან. მაშინ რა უნდა ვთქვათ, რომ მაცხოვარს შეეშინდა, მაცხოვარი არ იყო მზად სიკვდილისთვის, თავგანწირვისთვის, თუ რას ვეუბნებით იმ ადამიანებს, რომლებიც ამ მონაკვეთს კითხულობენ სახარებით? რა თქმა უნდა, მაცხოვარი მზად იყო ამ ყველაფრისთვის, მაგრამ უმთავრესი მიზანდასახულობა, ჩვენ რომ ამ
citatidan amovihot da chveni tskhovrebiseuli ese vtkvat strapvats chavda tsakharebashi vin itqis rom zataris da zustad ai izdro ari zustad dges rom koronavirusi dainfitsirdes da sazogadoebasas da tavis tavsas sheukna saptxe da siktulistvis aris mzat amas veravin ver itqis veravin ver itqis imitom rom adamianebi romlebits picromen ro sulierat zat arian qualafristvis es upro apartavnebaze miuftiteps sasuliero pirebis bevre gerseuli ganzxadebebi movisminet ro darchnen salxshi da salxshi ilotson es aris tsori strategia da tsori situat mimartuleba radganats salxshi lotsva sadats adamiani es etkvat sakutar tavtan ganmartovdeba aghmertan urtiertobashi meta sulierat gaitsapeba aranaklebi aris eklesiashi lotsvisa ანუ ნებისმიერ შემთხვევაში ჩვენ ეკლესიაში ვიქნებით თუ სახლში ვიქნებით ლოცვის ერთი მთავარი მოტივატორი არის ჩვენი გული. იმიტომ რომ უფალი ამბობს რომ მომიძღვენი გული შენი. არ ამბობს რომ მომიძღვენი შენი სხეული და ეკლესიაში ესე ვთქვა დამწყდიე. უფალი გეუბნება რომ მომიძღვენი შენი გული და ეს გული უნდა იყოს აუცილებლად დამდაბლებული და შემოსრული. Ჩვენ როდესაც დღეს გვეუბნებიან რომ დარჩით სახლში და ილოცეთ სახლში აქ არავინ არ გულისხმობს რომ ჩვენ ეკლესიის წრები ხვდებით ჩვენ თუ სახლში ჩავიკეტებით ამით ეკლესიაზე უარს ვამბობთ სხვადასხვა აზრი დევს პირველ რიგში როცა შენ იმ მიზნით არ მიდიხარ ეკლესიაში რომ პროტესტს უცხადებ და მეორე შენ იმიტომ არ მიდიხარ ეკლესიაში რომ პირველ რიგში ადამიანებს ამ პატევს მათ სიცოცხლეს და მათ ღირებულებას. თავარი ჩვენი მაინც ღირებულება არის სიცოცხლე. დისტანციური ლოცვა ნებისმიერ შემთხვევაში ხდება კიდე ეკლესიაში იყავით და გნებავთ სახლში. იმიტომ რომ ჩვენ უხილავ ღმერთს ვცემთ თაყვანს და უხილავი ღმერთისადმი არის ჩვენი თაყვანის ცემას და პატევის ცემად. და აუცილებელია გავარკვიოთ თუ რა არის ადგილი და ზოგადად მნიშვნელობა რა მნიშვნელობა ენიჭება ადგილებს ეს ეკლესია იქნება თუ სახლი იქნება აი ისტორიულადაც ცოტა ისეთი პარალელები რომ მოვიყვანოთ საერთოდ აი პირველ საუკუნეში მოციქულები იკრიბებოდნენ სინაგოგებში და სახლებში მათ არ ჰქონდათ ესე ვთქვათ საეკლესიო სივრცე იმ გაგებით რომ ეკლესიაში მომხდარიყო ლიტურგიული ესე ვთქვათ სისავსის თვალსაზრისით ადამიანებისადმი მიწოდება სისხლის და ხორცის. იგივე კორინთელთა მიმართ ეპისტოლეში პავლე მოციქული პირდაპირ მოუწესებს და წესიც კი არის როგორ უნდა გაიცეს საეკლესიო ესე ვთქვათ საიდუმლოება სისხლისა და ხორცის. შემდგომი გვაქვს უკვე 54 წლის მოგვიანობით აი პირველი მეორე საუკუნე რომ მოვიცვათ ეგნატე ღმერთშემოსილთან და ყველაზე მთავარი აპოლოგია იუსტინესთან, იუსტინე ფილოსოფოსთან. ის წესი, როგორც ჩვენ დღეს გვაქვს ეკლესიაში არ იყო, მაგრამ არც დაკნინებული არის. ეს არის ფორმები შეცვლილი, რაც ჩვენ დღეს გვაქვს საერთოდ ნებისმიერ შემთხვევაში საბოლოო მიზანდასახულობა არის ის, რომ ადამიანები მიახლონ ღმერთს და ღმერთთან კონტაქტ კავშირი. როცა ამბობენ რომ ხოდ ურწმუნოები და ცოდვილები შეიძლება იყვნენ ამ სენით დასნებოვნებული და ეკლესიაში თუ ესე ვთქვათ არ წავლენ ეს უფრო დიდი ცოდვა, მე პირიქით ვიტყოდი დღეს ვინც ეკლესიაში მიდის და არითვალისწინებს რეკომენდაციებს, მაშინ რა გამოდის რომ სოფლიო საეკლესიო ესე ვთქვათ დადგენილებები სხვა ეკლესიებისა უფრო მეტად ურწმუნოების შემცველია და ჩვენ გვაქვს ისეთ ეკლესიებთან კონტაქტი და კავშირი, რომლებიც არიან ანტირელიგიური და საერთოდ ღმერთისგან მოცილებულები არიან და ღმერთთან არანაირი კავშირი არ აქვს. არადა სინამდვილეში ცოდვა ეს არის უნივერსალური მოვლენა, ეს ასწნეულება, რომელმაც მთელი კაცობრიობა მოსწყლა. აქ არ არსებობს გამონაკლისი განსხვავება მხოლოდ აი ცოდვის ხარისსა და კეთილისა და ბოროტის თანაფარდობაშია. ეს მაკარი დიდი წერს, რომ თვით წმინდანებიც ცხონდებიან მხოლოდ ღვთის უდიდესი მოწყალებით. და ჩვენ რო ვთქვათ, რომ ჩვენი სულიერი სიწმინდის გამო არის ყველაფერი კარგი და გარშემო რო ადამიანებიც ასე ვთქვათ განიკურნებიან ეს ჩვენი ლოცვის დამსახურება და ვთქვათ რომ ჩვენ ვილოცებ და არავის არაფერი არ დაიმართება, ეს არის უდიდესი შეცდომა.
ar შეიძლება ეკლესიამ კატეგორიულად საკუთარის თქვათ სინონდური გადაწყვეტილებით თავმოწონებას მიეცეს. ჩვენ ვიცით ეს მითი ნარცისის შესახებ, რომელიც ეს თქვათ საკუთარი თავით მოხიბლული იყო და ფიქრობდა, რომ ეს ყველაზე დიდი თქვათ სილამაზის განსახიერება იყო ღვთის თვალში. Moițona s-a cutarit avizi, ura bude atzalși, magram ceaur de da, ihcho. Da, hlobite se, arunda moguivite, s-rodi se, ciuem, hedeptrom, soplio, schode schode, lesie, regulacie, smimartavind, eset, holodim, mi-a motivit, da, miznit, vom adamian, ripirul, rikši, sibthilist, daicuan, atunci s-a rodi se, ceaike, da, momlocul, lebistuis, esari, ourc, noi, pit, mi-a rebulicat, da, leba, esiho. Namdul irtsmanit gajarebuli, gadaadgilebats ki sakhipatoa da savalalo, chven svadasva suratebi davinakhet. Igive ai dges randomime videots ki vnakhet, adamianebs ise ishinia zartsoven da sashnel katastrofulu shinagan uimedobashi chavardnen. Asets arunda iqos, modi eklesias tavisi tsili valdebulebebi ratsa ak ამისკენ მოუწოდოთ, მაგრამ მეორე მხრივ ჩვენი ვალდებულებაცა სიბრთხილე, მეტი ზნეობრივი, ასე თქვათ, სახარებისეული ცნობიერება, ადამიანებზე ზრუნვა. მაგალითისთვის შეგვიძლია მოვიყვანოთ იგივე სახარებიდან, სადაც ადამიანი ორი ან სამი იკრიბება ღვთის სახელით, შეიძლება ოჯახის წევრებიც იყოს და თუ ისინი სახლში ილოცებენ, მათთან არის უფალი, უფალს არ უთქვამს, რომ სადღაც სხვაგან არის. იგივე უფალი არის ჩვენთან, იგივე უფალი არის ეკლესიაში და ყველგან, აბსოლუტურად, იმიტომ რომ ყოველგან არის და ყოველივეს აღავსებს. არ უთქვამს, რომ მხოლოდ იმ ადამიანებს აღავსებს, ვინც ტაძარში მივა. იესო ქრისტე თუ ვინმეს მოუწოდებდა სახარებისეული სიყვარულისკენ, ეს პირველ რიგში მრევლის პასუხისმგებლობა და მღვდლებისა იყო. Am sinamdulesi, arčirdeboda, igibem uhtlebs, talian beurim odabebi, rogorca e ca parisau leptam marteba, șeleba, quatro, canonepsica, maximal urad, ne bismiercem tuași, arasulete, im dadgenil ces, racmat condat, magram, siguaruli data obliknada, amit omac vermii resmat criste, tauieti sedimeti canonis datsuis gamu, anu rodesacis nicvaven. Sedmetat canonebs. Amasobashi kargaven upals. Ჩვენც ესეთი canon დაცვითი წესრიგით კი არ უნდა მივდიოდეთ უფლამდე. Პირველ რიგში უფალი რჯულზე მაღლა დგას. Ნებისმიერ კანონზე მაღლა დგას თავად უფალი, იმიტომ რომ თვითონ არის დამკანონებელი კანონებისა, თვითონ არის დამწესებელი. Და ჩვენც შევეცადოთ ამას სიყვარულით მოვეკიდოთ და არა ესე თქვათ ფარისევლური კმაყოფილებით ვიყოთ, იმიტომ რომ ისინი თავის გადაწყვეტილებებში იყვნენ კმაყოფილები და არაინტერესებდათ სხვისი აზრები. Ეს როგორც დღეს გვგონია თავისუფალი ვართ და ვინმეს რატომ მოუსმინოთ. Აი ასე ეგონათ ფარისევლებს, რომ ისინი იყვნენ აბრაამის შთამომავლები და დანარჩენი მათ არაინტერესებდათ. ჩვენც აი თუ ქრისტიანები ვთვლით, რომ ქრისტეს შთამომავლები ვართ და არაფერი არ დაგვემართება, ეს არის შეცდომა. Ამ პარტავანი მთელ დანარჩენ სამყაროსთან კონფლიქტშია, იმყოფება, რადგან მიაჩნია, რომ თვითონ არის სამყაროს ცენტრი. Ამ პარტავანი ყოველთვის არის მოძალადე. Ანუ ნებისმიერი ამ პარტავნების გამოხატულება ძალადობრივია, ანუ ჩვენ ვძალადობთ სხვა ადამიანებზე. Ამ პარტავანს გონია, რომ არ მოკვდება, მაგრამ როდესაც ეუბნებიან, რომ სიკვდილის სენი შეეყარა, ანუ სასიკვდილე, მაშინ მოდის აზრზე და ჭკუაზე. Ასეთი ადამიანი შემდგომში ხეურაწყოფილადაც კი გრძნობს თავს. Ძალიან ბევრი ეკლესიის წარმომადგენელი, აი მათ შორის ახლა ბოლო პერიოდში ჩვენ სერბეთის ეკლესიის მღვდელმთავარი დავინახეთ, რომელსაც კორონავირუსი შეეყარა ორ მღვდელთან ერთად. Და ორივე მღვდელი და ის თვითონ მღვდელმთავარიც ფაქტობრივად ასაკში 71 წლის და შესაძლოა მძიმე მდგომარეობაში აღმოჩნდეს. Ჩვენ და ვილოცოთ, რომ მსგავსი რამ გაუცნობიერებლობით, რომ ადამიანს მოუწოდოთ ტაძრების გადაჭედაზე და
ასე ვთქვათ, თქვათ რომ ეკლესიებს თუ გადავჭედავთ, მაშინ მივიღებთ ესე ვთქვათ სულიერ და ხორციელ კურნებას. Arătăș sinemătoleșii ucuma moxteba cu ala peri, primul rând ce văd maximaura davitsuat canonebi. Radgan darțumne boli ucdav șenscheulis ucdav bășiiho, eset panatismis nacopieda, radkmaum de damam ci rebelia. Am partau nebas ahlausa situat sulieri hibli, titko sa-i cinastar metuelia sau brops, ragacai. Gadamrchenel da ragatsai daparul gonierebaze romelis kholod mistvis aqs ufals gandobeli da sva verami verzdeba sinamdvileshi ararsebobs dges adamiani modes pirdapir tvkat romelis pirdapir gagvitskhadebs uplis nebas im gagebit nu zalyan rtul echemi azria pirdapir gamogvitskhados sakartveloshi qovel shemtkhovashi tora ramdenjerats adamianmebma tsades ro uplis sakhli dolparakat imdenjer chven miviget shetsdoma imdenjer chven miviget sitsrue da gatsqileba da sabolod chven aghmovchtit im kategoriis adamianmis romlebits shemogtsitsineben da gviqureben rom ai ღვთის სიყვარულით პირველ რიგში დაინახონ ჩვენგან სწორი მითითებები, ხედავენ სიცხეს და სიყალბეს. Ai ესეთ მდგომარეობაში რო არ აღმოჩნდეთ და ესე თქვა ცრუ ღვთისმეტყველებით არ გამოირჩეს ჩვენი იერარქიულობა და ცრუ დაპირებებით, ამიტომ გჭირდება რაციონალურ ხედვასთან ერთად სულიერი ხედვა. Და წმინდა იოანე კვისამწერელი ამბობს, რომ სიკვდილი ჟამს ბევრი დასწავლის თავის მოძღვარს, იმის გამო რომ უფრო მკაცრად არ ექცეოდნე, ფიქრობს სიმკაცრე სწორედ დღეს გჭირდება იმაში, რომ ადამიანებს მოუწოდოთ დარჩნენ სახლში. Ეს იქნება მთავარი. ეკლესიას იერარქები არ და ეს ზოგადად ეკლესიის იერარქები არ უნდა დაემსგავსონ მთვრალკაც, რომლებსაც გონიათ, რომ ყველაფერს ესე ვთქვათ გაანგრევენ და ყველაფერს გააკეთებენ. Აი მთვრალი კაცის პოზიცია არის დამანგრეველი და დამზიანებელი. Დიდი მამები ღვთის მადლს როცა მიიღებდნენ, ამბობდნენ, რომ არ ვარ ღირსი. Აი დღეს ესეთი დიდი წყალობის მიღებისთვის და ჩვენ პირიქით ვამბობთ, რომ ჩვენ ვართ ეს ღირსი ადამიანები პირველ რიგში. Am sitzmindit, prostat ai sitzmindit dajildobli adamianebi, romlebits moutsodebt sva mrevlis tselrebs da chveni sitqva ikneba kanoni da gmertits am kanons daitsos. Ai eseti sitsrue chven droshi sheizleba faktobrivad aghmoshtes tsavalalo. Dges qola vambobt rom zalyan morzmnebi vart da araphris gveshinia. Es aris sulieri ჭირი შეიძლება ესე ვთქვათ იმ გაგებით, რომ ადამიანებმა ახლა აღმოვაჩინეთ, რომ განსაკუთრებული რწმენა გვაქვს და ახლა აღმოვაჩინეთ, რომ ეკლესიაში მისვლით სასწაულებს აღმოვაჩინეთ, როდესაც პირველი სასწაული ეს იქნება სახლში დარჩენა და სახლში ლოცვა. Იმიტომ რომ შენს ლოცვას სახლში შეუძლია სასწაულის მოხდენა და ეს არის სასწაული, როდესაც შენ გადაარჩენ სხვის სიცოცხლეს და საფრთხეს არ შეუქმნი სხვა ადამიანის სიცოცხლეს. Რა თქმა უნდა, ბევრი მოხიბლული უარყოფს ამას, რომ მაგალითად აი თვითონ ადამიანები მიიჩნევენ რას, რომ ისინი არიან სასწაულმოქმედები, მათ ლოცვას რაღაც აი წინასწარ მეტყვალური ძალაც კი აქვს ერთგვარად და მათ ლოცვას შეუძლია მთები გადასდან. Რო ვთქვა და ესეთნაირად ღიად უარყოფენ, მაგრამ სულიერ სიღრმეში ისინი ამბობენ, რომ მათ ლოცვას ძალიან დიდი ძალა აქვს. მაგრამ ეს არის უდიდესი და უკიდურესი საკუთარი თავისად მინდობა და დამღუპელობა და სრულყოფილების იდეას თითქოს ატარებს, რაც სრულად არ შეესაბამება არც მის სულიერ მდგომარეობას და არც ცხოვრების წესს. კორონავირუსთან მიმართებაში ისეთი დამოკიდებულება უნდა გქონდეს, როგორც სიზმრებისადმი. ჩვენ არ ვიცით ეკლესიაში მისვლით შეგვეყრებასნი თუ არ შეგვეყრება. ამიტომ თავშეკავება ყველაზე გონიურული წამალია, რაც მაგალითად ამ შემთხვევაში ეკლესიამ მოგვიწოდა და მარნეულის მაგალითიც კი საკმარისია მოვიყვანოთ, სადაც დამთავარი იძულებული გახდა მრევლისთვის მოეწოდებინა დარჩით სახლში.
და არაერთმა დამთავრებმა უკვე საქართველოს ეკლესიის ამოუწოდა, რომ დარჩით სახლში და ილოცეთ. რომ ნამდვილად ჩვენ არ ვართ დაცული კატასტროფებისგან, რაც შესაძლოა ორი ან სამი კვირის განმავლობაში მოხდეს. და ეს არის უიმედობისთვის, ეს არის იმედისთვის. ადამიანები გაურკვევლობაში ვართ, რატომ უნდა ვუბრთხოდეთ ეკლესიაში მისვლას და წმინდა ზიარებას. გეტყვით, ასე უჭირდათ მოციქულებსა და მოწაფეებს, როგორ შეიძლება ქალწულისგან იშვა და შემდეგ ადამიანური უძლურებაც გახასიათებდეს. სხეულით ბნებასა და სიკვდილის კანონებს ემორჩილებოდა. უვნებოდა უკდა ვისრული ღმერთი და სრული კაცი. როგორ შეიძლება დამორჩილებოდა, ესე ვთქვათ, ადამიანურ, ესე ვთქვათ, სისუსტეებს და უძლურებას იმ გაგებით, რაც სიკვდილი არის, რაც შიმშილი არის, რაც ყრული არის. რადგან ასე ვთქვათ, მას ვხედავთ ჩვენსავე მსგავს ადამიანს, მოციქულის სიტყვით, მცირე რამე ვიცით მის შესახებ. ანუ სინამდვილეში ღმერთის გამოც და იმ გაგებით, რასაც აი ახლა ვამბობთ, რომ ჩვენ ვეზიარები და არაფერი არ დაგვემართება, დავინახეთ, რომ უფალი, ესე ვთქვათ, უმამაკაცო და იშვა, მაგრამ ჯვარს ეცვა. დაემორჩილა ადამიანურ კანონებს. ჩვენც ქრისტიანები ვემორჩილებით ადამიანურ კანონებს. ეს ადამიანური კანონები არ გულისხმობს, რომ ჩვენ უკვდავები ვართ ამ ქვეყნად. სიფრთხილე, სიცოცხლე, ჯანმრთელობა გვჭირდება მომავალი ცხოვრების გაგრძელებისთვის, რომ სხვისი, ესე ვთქვათ, მომაკვდინებელი იარაღი არ გავხდეთ უნებლიე და არავიკიდოთ ცოდვა სხვა ადამიანების დაინფიცირებისა. დღეს გმირობად არ ითვლება და ქრისტიანობად გარეთ გასვლა. ვინაიდან შესაძლოა ჩვენ გავხდეთ მიზეზი ასეულობით ადამიანის სიკვდილისა. ეს არ არის ის შემთხვევა, როდესაც ვინმე სჭირდება დახმარება. პირიქით, დღეს ლოცვა და დახმარება სწორედ იმაშია, რომ მაქსიმალურად შევძლოთ ურთიერთობები და ვილოცოთ, ესე ვთქვათ, შევზღუდოთ ურთიერთობები და ვილოცოთ იმ ადამიანებზე, რომლებიც დაინფიცირებულები არიან. აი ეს იქნება მაქსიმალური სიყვარული. მე ვთქვი, რომ ბოლოს, ესე ვთქვათ, კითხვებს გავცემდი პასუხს და ნახავ, თუ ამ შემთხვევაში არის ისეთი შეკითხვები, რომლებიც, ესე ვთქვათ, პასუხს ითხოვენ. რა თქმა უნდა, მე შევეცდები გავცე პასუხი. ესე იგი, მთავარი მოტივაცია სკი ადამიანი რამდენად უნდა ცდილობდეს თუ ვინმეს კითხვა ექნება, ვნახავ, აქ ვერ ხედავ ამ შემთხვევაში. ესე იგი, მანამდე ვიტყვი, რომ მოკლე, ესე ვთქვათ, კონსპექტი ერთგვარ ლიტურგიის ფორმებს. ლიტურგია ნიშნავს საერთო მსახურებას. პირველ, ესე ვთქვათ, პირველად უფალმა მოციქულებთან ერთად აღასრულა და უთხრა, რომ მიიღეთ ჩემი სისხლი და ხორცი. ეს მოგვიანებით პავლე მოციქული აღწერს, როგორც გითხარით კორინთელთა მიმართ ეპისტოლეში, ხოლო ძლებისა და ერის ადამიანთა როლზე კლიმენტი რომაელი და ეგნატე ანტიოქიელი საუბრობდნენ. ლიტურგია ძალიან ხანმოკლე იყო. მას, ასე ვთქვათ, მის დასრულებას მოსდევდა სამადლობელი ლოცვა. ეს ლოცვა შემდგომში ჩამოყალიბდა ებრაული ბერაქისგან, ანუ კურთხევის იმ ლოცვის მიხედვით, რომელიც იესომ წარმოთქვა საიდ მოსერობას. ჩვენ არ ვიცით ლოცვის შინაარსი, მაგრამ იოანეს გამოცხადება აირეკლავს მის მთავარ თემებს. პავლე მოციქულთან ეპისტოლეში გვხვდება მშვიდობის, ესე ვთქვათ, ამბორი,
რა შემდგომში ღვთისმსახურების ჩვეულებრივი ნაწილი გახდა, მაგრამ იმ დროისთვის იყო აღაპის გამოხატულება. ჩვენ ვიცით ის ფორმები, რომელსაც ეკლესია გვთავაზობს და ეკლესიისგან შემდგომში სრული სახით ვღებულობთ. ევქარისტიის პირველი აღწერა გვხვდება მცირე აზიის მკვიდრის იუსტინეს პირველ აპოლოგიაში. Amitom cristianebs meti, eso tvkat tsodnit, gvekneba meti informatsia, rom liturgikuli formebi tsvleboda da aranairi shishi imisa ro erti tvit tu sami kvirit tu tundats ori tvit davrchet sakhshi da es agapi da siqvaruli moqvas istvis aghvasrulot, araferi kninobiti da araferi ghtis satsinamdego ar aris. Me makhsendeba erti magaliti, rodesats berzeni მოქანდაკე, რომელსაც დიდი გამოცდა ჰქონდა ჩასაბარებელი ხალხის წინაშე. ქანდაკება უნდა გამოექანდაკებინა სახალხოდ, ქანდაკება უნდა შეექმნა. Მან დაიწყო, ერთი იცოდა რომ ხალხის აზრი, ძალიან ბევრი ადამიანის აზრი იქნებოდა უკუღმართი და შესაბამისად ერთი ჩუმად გააკეთა სული კანონიზაციისა წესის დაცვით. Ხოლო მეორე ქანდაკება ზუსტად იმ მითითებებით განახორციელა, რომელიც ადამიანებმა შესთავაზეს, ანუ რა მითითებებიც მათ გააკეთეს. Როგორ ფიქრობთ, რომელი იყო უფრო ლამაზი? Რა თქმა უნდა ის, რომელიც ჩუმად ყოველგვარი კანონის დაცვით გააკეთა. Ხოლო ის მეორე, რომელიც ადამიანების მითითებებით გააკეთა, იყო უსახური და საშინელი. Დაახლოებით ესეთია, როდესაც ჩვენ ნებისმიერი ადამიანი საკუთარი სულიერი რაღაცა პრინციპებით მოგვიწოდებს, რომ მათი, ესე ვთქვათ, მოწოდებები, მათი ეს რეკომენდაციები, სულიერი რეკომენდაციები ბჭყალებში არის სწორი და დავემორჩილოთ, შეიძლება ის იყოს კატასტროფული. Ამიტომ ჩვენ კანონებს დავემორჩილოთ სრულად, იმიტომ რომ ეს არ არის ღვთის საწინააღმდეგო კანონები, ეს არის ღვთის სიყვარულისა და ჩვენი სიცოცხლის გადარჩენისთვის. Moklet samomavlot daakhlobit esti printsipit gvekneba chanatsarabi tu raime kitkhobi ikneba shemdgomshi gavitvalistineb akhla am shemtkhovashi momitsia telefoni charto da verts ki vadamneb tvalqurs samomavlot kompyutertan vtsdi stvat chem chartulobas tkentan da upro uketes gakhvdi mets gamovitsrtobi და თქვენთვისაც თუ ეს სულიერი სარგებელი იქნება, ვეცდები რომ გავაგრძელოთ ესეთი მცირე სალექციო კურსის სახით ეკლესიის, სამღვდელოების და მრევლის როლი ეკლესიაში და როგორი დამოკიდებულებები უნდა გქონდეს. მადლობა ყურადღებისთვის.